ეს პრობლემა რაც ქალთა წინააღმდეგ ძალადობა ზოგადად საქართველოში ალბათ ყოველთვის იყო პრობლემატური, ეს მხოლოდ წელს არ გამხდარა, უბრალოდ წელს მოხდა ისე, რომ მოხდა რამოდენიმე, ასე ვთქვათ, მკვლელობა, დემონსტრაციული მკვლელობა შეიძლება ითქვას ქალების მამაკაცების მხრიდან, ყოფილი მეუღლეების მხრიდან. ამიტომ ეს საკითხი, ასე ვთქვათ, დღეს ყველაზე მწვავედ დგას, ანუ საზოგადოებამ რეალურად დაინახა რამდენად მასშტაბურია ეს პრობლემა, რასაც ქალთა წინააღმდეგ ძალადობა ქვია და ოჯახში ძალადობა ქვია. მე ვფიქრობ, რომ ამ პრობლემის შეფასების პროცესში აუცილებლად უნდა ჩაერთონ ფსიქოლოგები, სოციოლოგები, სოციალური მუშაკები და ასე შემდეგ. პირველ რიგში აუცილებელია ალბათ უფრო პროფესიონალური მიდგომა ამ საკითხის მიმართ და რეალურად დავინახოთ, რა იწვევს, მოხდეს სწორი ანალიზი იმისა, რა იწვევს მსგავსი ტიპის ძალადობას ჩვენ საზოგადოებაში. არსებობს, ვთქვათ, ბევრი საფუძველი და გეთანხმებით, რომ პრობლემა არის მრავალმხრივი, თუმცა ამ ეტაპზე ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს გარკვეული ღონისძიების გატარება, რაც თავიდან აგვაცილებს მსგავსი ტიპის ტრაგედიებს უახლოეს მომავალში. ანუ განსახორციელებელია, როგორც მოკლებადიან გეგმებში, ასევე გრძელვადიანი სამუშაოები, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში, იმისთვის, რომ მაქსიმალურად მოხდეს საზოგადოების ინფორმირება და საზოგადოების წარმოდგენების შეცვლა ქალის როლის შესახებ, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში უკეთეს შედეგს მოგცემს. თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ ალბათ უფრო მეტად ვართ კონცენტრირებული იმაზე, რა დაუყოვნებლივი ნაბიჯები უნდა გადაიდგას, რომ ჩვენ არ მივიღოთ მსგავსი ტიპის შემთხვევები. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ძალიან უარყოფითად ვაფასებ ხელისუფლების წარმომადგენლების შეფასებებს, ცალკეული წევრების შეფასებებს და რეაქციებს მომხდარ ფაქტებთან დაკავშირებით. არის ძალიან არასწორი აქცენტები გაკეთებული იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება ამ, ანუ საინტერესოა, ვთქვათ, მოხდეს გამოკვლევა, რა მიზეზები დგას ამ დანაშაულების უკან. იგივე, ვთქვათ, ამ შემთხვევაში დავასახელებ ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარის ქალბატონ ჰეკა ბესელიას შეფასებებს, რომელიც ფიქრობ, რომ ძალიან ცდარი იყო და ძალიან არასწორი აქცენტები კეთდებოდა. ასევე პრემიერი მინისტრის განცხადება, რომელიც გაკეთდა რამოდენიმე კვირის წინ, როდესაც მან განაცხადა, რომ ოჯახში ძალადობა არ შეჩერება შეუძლებელია და თქვათ, ამას სახელმწიფო ვერ გააკონტროლებს. ეს ნათქვამი იყო კრიმინალის ზრდის კონტექსტში. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლებამ დაუყოვნებლივ უნდა მიიღოს შემდეგი ზომები. პირველ რიგში ალბათ პოლიციას უნდა მიეცეს შესაბამისი დირექტივები, რომ თითოეული გამოძახება, რაც ეხება ოჯახში ძალადობას, იყოს მაქსიმალურ კონტროლზე აყვანილი და მიუდგნენ მთელი სერიოზულობით ამ ტიპის გამოძახებებს და გამოყენებული იქნეს ის ზომები, რაც უფრო ეფექტური იქნება, იგივე შემაკავებელი ორდერი და ასე შემდეგ. ალბათ ასევე უნდა მოხდეს პოლიციის გადამზადება და სპეციალური, თქვა, ტრენინგები, დამატებითი ტრენინგები და მომზადება ოჯახში ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ, ანუ ოჯახური ძალადობის შემთხვევების დროს, თუ როგორი რეაქცია უნდა ქონდეს პოლიციელს და რა აქმედებები უნდა განახორციელოს, მათი უფრო მეტი ინფორმირება. ასევე აუცილებელია, რომ საგანმანათლებლო სისტემაში უფრო მეტი აქცენტი გაკეთდეს ქალთა და მამაკაცთა თანასწორობის შესახებ. ასევე ვფიქრობთ, რომ გასატარებელია იგივე პოლიტიკური ჩართულობის კუთხითაც ქალის მონაწილეობის წახალისებისკენ მიმართული მთელი რიგი ღონისძიებები. და ასევე ვფიქრობ, რომ ანუ სამოქალაქო სექტორმაც, ყველა იმ ადამიანმა, რომელსაც აწუხებს ეს პრობლემები, თავის მხრივ უნდა გააკეთოს მაქსიმალური. კერძოდ, მე მინდა ერთი, ვთქვათ, კამპანიის შესახებ გავაკეთო ანონსი. 25 ნოემბრიდან ის, ვთქვათ, სამოქალაქო აქტივისტები, ფსიქოლოგები, ასევე ყველა ის ადამიანი, ვისაც გვაწუხებს ეს პრობლემა, ვაპირებთ, რომ დავიწყოთ ფართომასშტაბიანი კამპანია, რომელიც იქნება მიმართული საზოგადოების ცნობიერების ამაღლებისკენ, მათი მეტი ინფორმირებისკენ, ასევე მიმართული იქნება ხელისუფლებისკენ, ხელისუფლების ვეცდებით, რომ მოვახდინოთ ხელისუფლებაზე ზეწოლა, რომ ის ინსტრუმენტები, რაც დღეს არსებობს საქართველოში და ფაქტიურად უმოქმედოა ოჯახური ძალადობის წინააღმდეგ, უფრო მეტად ამოქმედდეს და უფრო მეტად ეფექტური გახდეს. ეს იქნება კამპანია
კამპანია, რომელშიც იქნება ყველა დაინტერესებული პირი ჩართული, ეს არ იქნება ერთიან რამოდენიმე ორგანიზაციის კამპანია, არამედ ინდივიდების კამპანია და ნებისმიერ დაინტერესებული ადამიანი იქნება შესაძლებლობა რომ ჩაერთოს ამა თუ იმ ფორმით. ამ ეტაპზე ჩვენ უკვე ქონდა რამოდენიმე სამუშაო შეხვედრა და ამ ეტაპზე ჩვენი მთავარი მიზანია რომ 25 ნოემბრამდე განხორციელდეს გარკვეული ღონისძიებები, რაც სახელმწიფოს თქვა ამ წუთას დაუყოვნებლივ მიახებინებს გარკვეულ გადაწყვეტილებებს. თუმცა ვფიქრობთ რომ კამპანია იქნება გრძელვადიანი და ორიენტირებული როგორც სამოქალაქო განათლებაზე, ასევე ხელისუფლების მიერ გარკვეული ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ იქნება მიმართული. სამწუხაროდ ამ აქციის დეტალები მე არ მაქვს შესწავლილი ან ამ ვერ გეტყვით რამდენად ჰქონდა ჟურნალისტის მხრიდან დარღვევა ადგილი, თუმცა ის თუ ის რეალურად ახორციელებდა ამ აქციის გადაღებას და იქ იმყოფებოდა როგორც ჟურნალისტი, ბუნებრივია არც მისი დაკავება და არც რაიმე მასალის ჩამორთმევა პოლიციის მხრიდან არ უნდა მომხდარიყო და ეს შეგვიძლია განვიხილოთ როგორც მისი უფლებამოსილების განხორციელებაში ხელის შეშლა. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ მე არ ვარ თვითმხილ ველი და სამწუხაროდ დეტალებზე რამდენად თქვა რა მოხდა იქ რეალურად ვერ ვისაუბრებ. მოგესალმებით. აი მე მოგესალმებით ყველას. მე გახლავართ ანა ნაცრიშვილი, საიას საპარლამენტო მდივანი. საიას აქვს ცალსახა პოზიცია ქალთა მიმართ ძალადობასთან დაკავშირებით. ეს არის დანაშაული, რომელსაც არც კულტურული, არც რელიგიური თუ სხვა მოტივებით არ გააჩნია გამართლება და რომელსაც სახელმწიფო უნდა ებრძოლოს როგორც მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიანი სტრატეგიებით. ჩვენ მოუწოდებთ პოლიტიკური თანამდებობის პირებს, ასევე ყველა საზოგადოებრივ ორგანიზაციას, განსაკუთრებით რელიგიურ ინსტიტუტებს, რომ საჯაროდ და უპირობოდ დაგმონ ქალთა მიმართ ძალადობა და თავი შეიკავონ ნებისმიერ ისეთი ქმედების განხორციელებისაგან, რომაც შეიძლება თუნდაც არაპირდაპირ წაახალისოს გენდერული სტერეოტიპები და ძალადობა ქალთა მიმართ. ასევე მოუწოდებთ სახელმწიფოს, რომ მან კრიტიკულად გაანალიზოს საქართველოში მოქმედი კანონმდებლობა და განსაკუთრებით პრაქტიკა, ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართული პრაქტიკა და გაატაროს პროაქტიული პოლიტიკა, რათა მოახდინოს ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევების გამოვლენა და დამნაშავეთა კანონის სრული სიმკაცრით დასჯა. საქართველოს მიმართ 2014 წელს სიდოუ კომიტეტმა, რომელიც არის ქალთა დისკრიმინაციის აღმოფხვრის კომიტეტი, გამოსცა მთელი რიგი რეკომენდაციები, რომელიც ხელისუფლებას აძლევს პრაქტიკულად სამოქმედო გეგმას, თუ რა უნდა გატარდეს იმისთვის, რომ ეს პრობლემა საქართველოში შემცირდეს და სახელმწიფო ეფექტურად ებრძოლოს ძალადობას. ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ ყველა ეს რეკომენდაცია გამოწვლილით იქნას შესწავლილი და მოხდეს სწრაფი რეაგირება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ და პროკურატურის უწყებებმა შეისწავლონ ყველა მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით, ჰქონდა თუ არა მსხვერპლის მიმართული მათდამი და იმ შემთხვევაში თუ გამოვლინდება შინაგან საქმეთა სამინისტროს, პროკურატურის თუ სხვა სახელმწიფო დაწესებულების მუშაკთა მხრიდან არასათანადო რეაგირება ან სამსახურებრივი გულგრილობა, რაც არის სისხლსამართლის დანაშაული, მიღებული იქნას ამ პირთა მიმართ შესაბამისი ღონისძიებები. ჩვენ ასევე მოუწოდებთ საქართველოს პარლამენტს, როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებაზე კონტროლის განმახორციელებელ ორგანოს, განსაკუთრებით ადამიანის უფლებათა კომიტეტს და გენდერული თანასწორობის საბჭოს, რომ მათ რეალურად განახორციელონ ეს კონტროლი, რაც უნდა გამოიხატოს შემდეგში. მათ უნდა მოსთხოვონ დეტალური ანგარიში შინაგან საქმეთა სამინისტროს და სხვა უწყებებს, რომელთაც კანონით ევალებათ გარკვეული ღონისძიებების გატარება ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საკენ, რომ მათ წარმოადგინონ დეტალური ანგარიში ამ კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით რა გაკეთდა და რა კეთდება და ზოგადად რა პოლიტიკა და ხედვა აქვს სახელმწიფოს და შესაბამის უწყებებს რა სტრატეგია გააჩნიათ, რომ ებრძოლონ ამ დანაშაულს.